Hi guys, და დღეს ჩვენთან ერთად არის ელენე. ბაოს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეს. ამა, ბაოს ვერ გაიგებს და დღეს ჩვენ ერთად შევჭამთ ფეს. და დღეს ვაანბოქსინგებთ ელენეს ნივთებს, უფრო სწორედ ელენეს ბლოკნოტებს, ელენეს სტიკერებს, ელენეს პენლებს და ასე შემდეგ. იმედია, დაგაინტერესებთ. რადგან წინას ძალიან დაგაინტერესებთ ჩემ ბლოკნოტები და ძალიან ბევრი ვიდეო მქონდა, სადაც ვაანბოქსინგებ ჩემ ბლოკნოტებს და ჩემ ნივთებს და ძალიან ბევრ 1000 ნახვებზე ადის. დღეს ვაანბოქსინგებთ ელენეს ნივთებს. მოკლედ, ეს ვიდეო სამდე დაიწყება, გამოიწერეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო, თუ გინდათ უფრო მეტი ვიდეო ელენესთან. მოკლედ, პირველი დავაანბოქსინგებთ ელენის ბლოკნოტებს. რა, სამი ბლოკნოტი აქვს, არა, სახლში უგდია 1 მილიონი ბლოკნოტი, მაგრამ ვიდეოსთვის ამოთხარა მარტო სამი. აუ, არ ვიცი სად არის. კი, of course, გუჯერა. არა, მარტო. პირველი. პირველი ბლოკნოტი ელენისი გამოიყურება ესე. ჯერს დავიწყე. კაი. ხატვის ბლოკნოტი აწერია. ვაუ. აქ ერთ წერტილი დამესხა და მერე მე დავს ჩემი ძალი წერტილი. ანუ ერთი დამესხა და მერე ჩემთან დასვა წერტილები. მე შემთხვევით დამესხა. მე ხო რა დავს. აქ რა მაქვს? ანუ ეს ცოტა ხანი როგორ გავაკეთე, დავხატე გოგო. და აქ დიდი ხანი. იმედია, მივხვდით, იმიტომ რომ მე ვერ. და ბოლო აქ რაც აქვს? ბოლო, ანუ ეხა დავიწყებ მარტო დაანბოქსინგება და ბოლო უკვე. აი აქ ეს კურდღელი იცით ვინმე? ეს მე ვიცი. კურდღელი რა. ერთი თვე მქონდა ფორუმზე, TikTok-ზე, არა და ოღონდ არ ვიცი რა ის კურდღელია, საერთოდ აზიარო. ანუ კაი, პირველი ბლოკნოტი მარტო სამი ნახატი ქონდა რა. ორი. ორი. კაი, მით უმეტეს ძალიან საინტერესო ბლოკნოტების დაანბოქსინგება იყო და ახლა ყველას გიმშობებით ნახვამდის. მეორე ბლოკნოტი. მეორე ბლოკნოტი უფრო საინტერესოა, იმიტომ უფრო ბევრი რაღაცა. კი რა, კაი, ორი რაღაცა არა. აქ სამი ეს იქნება. წავკითხო, ძალიან მაგარია. რა არის? ეს ძალიან მაგარია. კაი, ეს არის ელენის მიერ დაწერილი 30 მარტს, მაცადე 2 წამი, არ ვკითხულო. 30 მარტს 2024 წელს რაღაცა მოთხოვა, ეხლა წაგვიკითხავს ელენე. მოთხოვა არა. ოჯახი ორი და ლიზი, ანა, მამა, გიო, დედა, დაულა და მე, ჩემი საყვარელი ცხოველი პანდა, სპერი, წითელი, სლანვერი, ტუნტუ. ეს არის ბიოგრაფია ელენეზე. ისა რა ქვია, მეორე ისა დუბლი კი არ და მოკლედ მეორე ჯერ კითხულობს ელენე, იმიტომ რომ პირველი არ ოჯახი გამოვიდა. ორი და ლიზი, ანა, მამა, გიო, დედა, დამუნა და ამ წერტილი არ მისცია, ჩემი საყვარელი ცხოველი პანდა, საყვარელი ფერი წითელი, სლაიმ სლაიმვერი. ეს იყო ელენეს ბიოგრაფია. გამარჯობა, მე ირმა კვარაცხელია ვარ. ახლა მოვიყვანეთ ლექს კოდალაზე. ხო, კოდალაძე, კოდალაძე, კაი, კოდალაძე. ხიდა ხეზე კოდალა, კაკუ, კაკუ, ლალალა. ანუ აქ მიწერია უკვე რაღაცა ეს ჯერ ვიქრინჯებით მარტო პირველი ფურცლიდან რა. აქ, ანუ აქ რაღაც დავერი მიწერია, ოღონდ ნამდვილი არ გვაჩერთ, მოვიფიქრე რა. და აქ ეს თემას ახლა აქ. სად ეხლა? მორჩა? მორჩა? მოკლედ, როგორც არა, დავყვიდით, კიდეა. ელენეს ძალიან საინტერესო ნახატები აქვს, უბრალოდ, ანუ თავისი მოფიქრებული, თავისი ანუ უბრალოდ რაღაცებს ხატავდი, არ ვიცი რა. აქვს ყოლობანს თამაშობს და აქვს ყოლობანას თამაშობს და რაღაცა ჟურნალები აქვს შექმნილი. შექმენ. ჩემი კალიგრაფია რატოა? იმიტომ შეგავგეთ. კიდე. არა. ანუ იქ ჩემ განთეულის ყველა ბახიჯი. ეს მორჩა ესეთი ჩვენი ბლოკნოტი, ჩვენი კი არ და ელენეს ბლოკნოტი და დაშა ბოლო ბლოკნოტი, იმენა პროსტა. ბლოკნოტი. აი ესეთი ბოსტრის ფუფლა, ჩემი საყვარელი. მე მგონი ეს ბლოკნოტი უკვე გამოჩენილა ჩვენ ვიდეოში. თუ არ ვცდები. აქ ვიწერე ესე ელენე. ელენე არ არის აუცილებელი ჩემ თვალში შეხრი. ანუ შუქი, რადგან რაღაცნაირად თანათებს ელენის ნახატები საერთოდ მე მგონი არ ჩანს. ორი იმენა აი ესე მოვაგებ, იცი? ორი წამი. ეს ანუ აქ ქონდა რაღაცა მზე რაღაცები და შევხაზოთ რა მდი იყო, მზე იყო, კარგ ხასიათზე იყო. 2 იანვარი. 2 იანვარი. 2 იანვარი 2024. 2 იანვარი 2024. ეს 30. სოლოს გავს. რა? ოლია როდრიგო რო გამოუშვებით. ჩემი კალენდარი მაქვს. აქ არა მაქვს. რის კალენდარია, ოღონდ არ ვიცი. რა არის? კალენდარი, მაგრამ არ ვიცი. 4 არის აპრილი. აპრილი და ჩემი დაბადების დღე არ აქვს შემოხაზული. ანუ შეხედე აპრილის კალენდარი და ჩემი დაბადების დღე არ აქვს შემოხაზული. ანუ 04 ხო აპრილია. აქ თებერვალის ავგოლი. თებერვალის რანაირადაა თუ ჯერ აპრილის კალენდარი მე გვქონდა. რავი, არ ვიცი. მაგრამ 28 დღიანია, ამიტომ ხო. 29, წინაზე 29-იანი იყო. შენ თვე გაწერე რა სვეში. ეს რაღაცა მეგოლა ძალიან ლავაზი, აი ძალიან. არ ჩანს. აი ძალიან ლავაზი მეგოლა და კიდე მაგარი. იმენა, ელენე ვხატვარ, გეფცე. მე ვფიქრობ ელენის ნახატები გავუყიდოთ 1 მილიონებად, 2 მილიონებად, იმიტომ რომ ეს აი ფულს გოგო უკან ამხედა, ანუ უკან ამიტირალებული, არა სახე არ აქვს. ნუ არა ჩანს რა. მე მაგარია. ელენე ელენე ნახატები იყო და სულ ცდი ხდება. ვაუ, magic. ანუ ელენის სულ რაღაცა ისეთ ნახატები ვხატე, თქოს 2020-ში ჩარჩოვა. აჰა, გოგონა. იმენა მწვანე კაბაში. ანუ მე არ მინახე ხალხი ისე მწვანე კაბაში რა რამდენი წელია უკვე. მწვანე კაბები რატო არ აქვს არასვეა? უნდა შეგვანერვს. მაგრამ ოკეი. ელენე გაჩუნდი ახლა. ეხა ვონკას შოკოლადი, ვონკა წერია. ვილი ვონკა ვინც არის? გაგზენ, გაგზენ. კურდღელი. ოღონდ ეს კურდღელი არ არის. აქ ამ აქვს გახარებული 100%-ით, ანუ უცოდ ამოწყენილი 50 და მოწყენილი 0%-ით. აქ არ განახებთ. ტელეფონის ნომრები უწერი ახლა პროსტა ისეთი famous ვარ, რომ არ უნდა რომ ახლა დამიარკვოთ რა. აა, შენ ნომერი არ მიწერე. ეს არის რაღაც გოგო ძამახიჯი, იცით დავყავ. ეს ლამაზი. მაგარი ლამაზი რა. აბა რა არის? შენი აზრით სად იყო ეს ნახატი? ბერუს კარატა. ეს აბა ეს ბერუს ტელეფონია. აი აქ მგონი ანას გაკვეთილზე ვიჯექი. და მერცხო. ჩემ გაკვეთილზე იჯა მესამე გასელი. მგონი მესამე გასელი. ადრე გამაღვიძეს. აქ ანუ ზე აი მაგა გაბრაზებული ვარ. იმიტომ ადრე გამაღვიძეს. ან თქვენ ადრე გამაღვიძეთ. აუ ეს ალამსია. ანუ შეძაბ დახვდე რო. მე რამე გაიგოთ. ანუ გაბრაზებული ვიყავ, იმიტომ ადრე გამაღვიძეს დილით. რა ვერ მოხდი. აი აქ ხატავდი ანას კაკ. ელენე არ არის აუცილებელი, აი ბლოკონის პირდაპირ თავზე. მოიცა რამდენი ჩემ გაკვეთილზე იჯექი, პროსტა აი მაინტერესებს. აუ ბევრი წა. ასე ესე გული. მე არ მახსოვს რომ იჯე ჩემ გაკვეთილზე. მახსოვს. აი ეს რა ხარ? ეს ელენე განახე ოთხას. არ გამოღვიძესო. აი თქვენ გაკვეთილზე. გავრთელდი დედავიწას. აქ ჩხრები ელენე. ასე ხო. ჩხრები, მაგრამ ვაფშე არ ჩაძრობ ჩხრები რა. აქ დაინახეთ ხა. აქ ამ აქვს ანა და ელზას ისტორია. ანუ ის ცუდი ვინც იცის, რომ ანა გააშეშა, ყინული გაახე, ლალალალა, რაღაცა გაკეთა. ანუ ელზა უნდა გაეშეშებინა, მაგრამ ანა გააშეშა და აქ ელზა ყვირის ანა, მე ანა ყვირის ელზა, ეს ყვირის ანა ყვირის ელზა, ელზა ყვირის ანას. ვაფშე ანას რატო ქვია ანა? ანუ ჩემს სახეს აფუჭებს ეს მუთვიმი. დამაწებია. გავიგეთ, ელენე, გავიგეთ, გავიგეთ. მეორე, აქ ესე ოლაფისა და მის რეალბე, ინო მის კაცი მოსდევთ. აქ წერია, ელზა ფეხი მტკივანა იძახის, მალე გავიქცე. კაი, ელენე, აღარ ასაჭრო ამდენისა. ძალიან ბევრი რამე გავდა, ახლა ყოველს თუ გაახმოვანებ, ელენე! აი ხო, გავიცი, ნახო. ეს happy birthday. კაი, პროსტა გადაფუძეთ, რომ ძალიან ბევრია და მაგდენის ის არ არის. მაგდენის ნერვი არა გვაქვს. კაი, ეს სწრაფადაც არა. ელენე, მომიგარ მე გადაფუძე. ეს გოდი, ელენე, მალე. კონი, კინი კონი. მე დაგიბრუნდებით 5 წუთში ელენე გიამბოქსინგებთ თავის ბლოკნოტებს. ესეთი. აი, მეგობრებო, რამე. ნახეთ რამე ხახატული. ნახე, ეს არ გავფეროდებია, შრეკი უნდა ყოფილიყო და არ გავაფეროდე. ეს ჩემი ზოყრელი, სკვიკი, Brawl Stars-დან ჩემი ზოყრელი პერსონაჟია სკვიკი. და აქ აგონი აქ ვიჯექი ამას გაკვეთილზე. და იქაც ხო. აი აქ ამაქვს. ანუ აქ არის ელზასი და აქ ანა. ის ვახმოვანე. პროსტა აი აქ ვიჯექი შეგაკვეთილზე. პროსტა გადაფუძე. აქ ვიჯექი შეგაკვეთილზე. აქ ნახეთ რა ესთეტიკა. იმენა. უი, მიკროფონი მიკეთილია. კიდე ასე. დაიფურო, კაი. ეს აი ახლა ეს რომ მოხ ეს კაი, ელენე, არა, უცნაური. მიშველეთ. აქ წერია. Love you. მაგარია. იმენა. Amazing, wonderful. მორჩა. ალილუია, მეგობრებო, მორჩა ძლივს და ბლოკნოტების და ანბოქსინგება მორჩა. ახლა გადავდივართ პენლების ანბოქსინგზე. ხო, ძალიან მაგარია, იმენა ძალიან მაგარია. გადავდივართ პენლების ანბოქსინგზე. გამიშვით. ამოიღე ხა. ვაი. გადავდივართ პენლების ანბოქსინგზე. ძალიან ამეტანი გრძელი გამოდის ეს ვიდეო და ძალიან ნერვული მეშლება, იმიტომ რომ მე უნდა მომონტაჟო ეს ყველაფერი. კაი, ეხა ელენეს აქ ორი პენალი და ორი ჯერ დავაუნბოქსინგოთ ეს, იმიტომ რომ ეს მინდა და ეს დავაუნბოქსინგოთ. ანუ მე ვაფშე არაფერს არ მაკარებს ეს ბავშვი ხელს. თუ შენი არ არის, ჩემი. როგორც შენ არ მაკარებ, მეც ეგრე არ გაკარებ. დავაი რა ელენე ეხა. რა მაქვს? აქ არ მაქვს. კიდე ერთ, კაი, აქ ეს სამ ფლომასტერს, კიდე ერთ და ეს აქ. ეს სამ ფლომასტერს სხვათა შორის მივაჩუქე. ოთხი. ოთხი. შენ მოგენ. ეს კანები, ეს დიას გაჩუქე. და აქ მაქვს. ესეც არ მილი გაიზარდა. გასაფერადებელი. და რაღაცა სანიშნები. და ყველა დიას გადავდივართ მეორე გაჩუქე. პენალზე. ანუ სულ თავს დაქალიჩუქნის რაღაცებს რა პროსტა. აქ მაქვს ფერად ფანქრები და გარგანჭერს თვითონ. და მოდი დავთავროთ ეს ვინი რაღაცა. მოდარი. აქ მიდევს ეს აყუდებს. საშლელი. ეს ჩემი კლასის კრიტიული მარის. ზღვიძიერი. აა, მე ვთქვი გავაკეთე. ზღვიძიერი და ზღვიძიერი. ეს ვიპოვე სკოლაში აქციას. თქვენ სკოლაში ყოველთ რაღაც ნივთებს სხვა სახლში მოგაქვთ ეს კი? უკვე რამდენი ხანია მიდის თვეებია. მე რა უბრალოდ ეს ვიპოვე და აბა ხოლო აბა იპოვე და სახლში უკვე რა წამოიყო. პირველი. მაკროტელი. ელენე არ არის აუცილებელი ეგრე დახეთქვა. არც გეტყვით არის ფერადი კამერები ფაქრები მეტი. არ დაახეთქვა. არ დაახეთქვა, გეხარცხლებ, არ დაახეთქვა. მოკლედ ამ ბოქსთან არაფრის გადაღება არ შეიძლება, იმენა აგრესიულ არის, იმენა ნამდვილი რა. ოე, ეხლა ძალიან ფიქრი გახდა. ეხლა ისევ აგრესივა ხო ყურეთ ბოსკებს. ეს დამაჩუქა. ზადრე. მამის გარდა როგორ სულ რაღაც ისე მაქვს. მაგრამ არ სულ არ ვიყენებ. ეს ნახეთ რა არის. ფანქარი კაი იქნება. ანუ რა არის ეს? ეს არის ესე ფანქარზე გასაკეთებელი. შენ თვითონ ხარ პიკამი. ვისა უნდა პიკას ხო პიკამი საერთოდ ისე ისე რა მალე რა, თქვენს ხო გიდავთ პენალში ქორწილა მეთქი და და პრინცესას. ასეთი შნაიდერი. და ნახეთ რა ლამაზი. აი კიდე ბლოკნოტი იგი მაჩუქა. დაბოქსინგება. ბოლოში ცბები ხატია. არ აღარ ასაჭირო, არ აღარ ასაჭირო. აუ. გადავდივართ ახლა ყველაზე საინტერესო რაც მოვიტოვოთ ბოლოსთვის არის სტიკერები. ძილუს გადავედით ამ ეტაპზე, იმიტომ რომ უკვე ნერვები დამაწყდა. Let's go. პირველი არის დახრილი სტიკერები არის. ანუ პაკი გამიხია. აი ესეთი. მენახეთ? შეჩადეთ აი მე. ესეთი სტიკერები, მეგობრებო. რომელიც ვიყიდეთ მაღაზიაში, რომელსაც არ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი სტიკერები. ეს გახსნა. გახსენე რა ყოლა. ეს თემოდან არის გამოწერილი. აი შენ და ეს პაკი არ გახსნა. საერთოდ მოიტა. რა სათითაო? საერთოდ არა ხო და მაგიტო შენ საერთოდ აი ჩემს საყვარელი მოკლედ, პირველი. აი ესეთი რაღაცები სტიკერების ნაკლეკები. აი ესა ჩემს საყვარელი. ხა ხო მე ვფიქრობ ელენე შეუქმნა YouTube არხი. ოღონდ თვითონ არ იცი თქვენ რას ფიქრობთ დაწერეთ კომენტარებში. აუ. აი ხო. მე შევქნი ელენეს თუ არ უნდა ამიტომ. Next. აა მოდი ჯერ ეს დავთვალე. მოდი ჯერ ეს დავათვალიეროთ. აი ეს თვითონ დიახ გაკეთ თავის ხელებით. დიახ, ყველაფერი. თავისი ხელებით ხალხო. იმედაც თვითონ გამოჭრა დახატა დაასტეპლე რა. ხო. დასტეპლე რა. აი ეს აქ მიდევს სტიკერი. აი ეს სტიკერები დიდები ძალიან ლამაზია. აი ესეთი ორი საჭხე თვითონ გაკეთებული. აი ასეთი ფიფქები, აი ეს თვითონ დახატა. ხო, თვითონ დახატა. და აი ეს თვითონ დახატა. აუ რა. მართლა მაინც იმას აქვს. და აქ კიდე არის თემიდან გამოწერილი სტიკერები. ესეთი. ეგ თემიდან გამოწერილი სტიკერებია? ხო, ოღონდ სკოჩზე გაგრებული და პეპრები და ყვავილები. ხალხო, თემუზე სტიკერები დღეს ძალიან აქვს. ორი ლარი, სხვა მე გადავიდით, ორი ლარად აქ ვაფშე სტიკერებს ვეყიდე. აი ესეც კი ორი ლარი კი არ დასაუცებელ რა. და ეს სტიჩის მთლიანი პაჩკა ორი ლარი და. ეს აქ ავიყიდეთ. ეს არ არის. ხო, ვიცი და მაგიტომ ვამბობ. ნახეთ ეს ბლოკნოტი თვითონ გაკეთეს. კაი, ელენე, რომელიც მოწევი აღარ. წამეთ. რომელიც ესე იხსნება. ვაუ, რა მაგარი ბლოკნოტია! ნახეთ. სარკაზმი იყო თქვენ. აქ სიურპრიზი იყო, სადაც აქ სტიკერები და გაგახავდა უკვე. ელენე სტიკერებს ვამოხსენეთ, არა შენ სიურპრიზებს. აი ესეც და ეს თვითონ გაკეთა. ეს დასამაგრებელი დახატია. კარგი, გადავიდეთ ახლა ყველაზე მაგარზე, რა ვიცი, ჯერჯერობით. დედამიწაზე. ოკეი, მიდი და დავასპოილერე მეთქი და გახსენე. აქ არ გასარფე, მაგრამ აქ არ მერაგია. ეს ყველაფერი მე შენ დაალაგო, რომ შენ ამ ვიდეოს გადაგაგე. მიკროფონი ჩაყვება გამოსაკ. არ ჩანს მეგონი მოკეთია, მაგრამ კაი. კაი, მანახე ახლა მე მე მონახებში გადი რა. პროსტა ბესტდები. ძაღლების სტიკერები. მეთქი მაგრამ მეთქი ძაღლები. რითი მაგით ხარ? დავაი ახლა აქედან. და პროსტა. რა? მი. ეხლა მოგიყვენ მაგარ ისტორიას რა. ამ ძაღლების სტიკერები მეც მაქვს რა და ლიზისა და მოვანაწილებდით. ელენეს ქონდა 20 წალი რა და მე და ლიზის ქონდა 21 და მე დაიწყო ისტერიკა მოაწყო ან თქვენ 21 გაქვთ და მე 20-იო. საწყა იღე. აი ხაც. მე სადავიყე შენ დაგივარდა. არა, შენ დააბდე, რომ მომეცი ხა ეს დროზე. მომეცი. აუ ელენე დავაი რა ხა მე მოხსენ. შენ ნერვია რა. ნახე, აი ეს კატა ვიცი ეს ლეგენდა. ლეგენდა ხო მარტო მე. რის ტუალეტში გივდი თვალები? დავაი ხა რა მე არ გავიზარდე მაგ რაღაცებზე მე გავიზარდე ნორმალურ მეც გავიზარდე ნორმალურ რაღაცებზე. 2016-იანია და ნორმალურ რაღაცებზე გავიზარდე. ეს აქ რატო წერდის? მე რა? აქ ამოგცეს ერთი რაღაცა სახლები და ეს ესენი არის პირდაპირ როსტრობა რა და ანუ ცუდად რო გამოჭრილი ნუ იმას. იციან. არ იციან. ესეც ახლა ძალიან საშლათაა გამოჭრილი, მაგრამ ეს პირდაპირ როსტრობა აი. არ ვიცი. და ბოლო ეს სტიკერები ყავებით. ყავებით. ყავები ყსუ. ეს ვიდეო გამოგას რაღაცა 20 წუთიანი. ნახე, ეს ხო ხო მიხედავით. ამდენი რობისად მოქრო მომონტაჟოს. და ეს არის დახევარი. იმიტომ მეტი არ მოყვა. Hush. Don't speak. აი მამა აუ ვენომშო. სო? Yes, ალილუია მეგობრებო მოვრჩით, იმიტომ რომ მიზარება ხა 60 თუ 30 წუთიან ვიდეოს დამონტაჟება. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამომიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო. თუ გინდათ ვიდეოები ელენესთან შემატყვეთ კომენტარში. დაწერეთ კომენტარში თუ გინდათ ელენესთან ვიდეოები და ახლა ყველას გემშვიდობებით და ანუ შენ აქ არა, ეს არის ელენე კოდიაშვილის არხი. დავაი აქედან, პაკა.